და ბოლოს ტრადიციულად დღის სიტყვა დღევანდელ მატრიცაში მიღწევაზე. თავისთავად სიტყვა მიღწევა მრავალ საკითხს შეიძლება მოერგოს, თუმცა ამ შემთხვევაში სპორტულ მიღწევას ვიგულისხმებ. ალბათ ხშირად მოგისმენიათ განსაკუთრებით სპორტის გუნდური სახეობების ეროვნული ნაკრებების ცნელებისგან. დაახლოებით შემდეგი შინაარსის ფრაზა: ბიჭები ყველაფერს გააკეთებენ, რომ მომავალ შეხვედრაში საქართველო ასახელონ. თვითონ სპორტსმენებიც არც ისე იშვიათად უსვამენ ხაზს, რომ მათი გამარჯვების მთავარი მიზანი ისევ და ისევ საქართველოს დიდების წარმოჩენაა. ცუდი არ არის თუ კი ადამიანი სამშობლოზე ფიქრობს. თავისთავად საამა ყوار, როდესაც ოლიმპიურ თამაშებზე ან მსოფლიო ჩემპიონატზე შენი ქვეყნის დროშას და ჰიმნს ათასობით ადამიანი ფეხზე დაუდგება. თუმცა მაინც სპორტის მთავარი მიზანი, რომელიმე ქვეყნის უპირატესობის დამტკიცებაზე მეტად ადამიანის ფიზიკური შესაძლებლობების ფარგლების გაფართოვებაა. ნებისმიერი რეკორდსმენი იქნება ეს ამერიკელი ფელფსი თუ იამაიკელი ბოლტი, მისი ნაციონალობისა და მოქალაქეობის მიუხედავად გმირია და არა იმიტომ, რომ საკუთარ ქვეყანას გაუთქვა სახელი, არამედ იმიტომ, რომ ყველას დაანახა. თითოეულ ჩვენგანს ბევრად მეტის მიღწევა შეუძლია, ვიდრე თავად გონია. პარტიული სპორტი კი უკვე სრულიად აბსურდული ცნებაა. ასეთი რამ ერთხელ უკვე გავიარეთ. საბჭოთა სპორტსმენებს, რა თქმა უნდა, ჰქონდათ მიღწევები, მაგრამ თუ კი ვინმე ფიქრობს, რომ ამის მიზეზი მათი კომუნისტობა იყო, ესეც მიღწევაა, თუმცა ისეთი, რომლის გამეორების მსურველი ალბათ არავინაა.